ნებისმიერი კონსტრუქციისა და მოყვანილობის სათბურის გამართულად მუშაობის აუცილებელი პირობაა სწორი მიკროკლიმატის უზრუნველყოფა. ასეთ დაცულ ტერიტორიაზე ადვილად შეიძლება განხორციელდეს ყველა იმ პარამეტრის კონტროლი, რომლებიც ეხმარებიან მცენარეებს ზრდასა და მოსავლიანობის ამაღლებაში. სათბურებში რეგულირდება ტენიანობა, სინათლის ოდენობა, ტემპერატურა, აერაცია, სასუქების გეგმიური და დროული შეტანა, რაც ხელს უწყობს სანამყენე ან უკვე დამყნობილი ჩითილების ნორმალურ არსებობას და მათ შემდგომ განვითარებას. ბოსტნეულ კულტურებში მყნობა ახალი მეთოდია. ის საშუალებას გვაძლევს თავიდან ავიცილოთ ბოსტნეული კულტურების ისეთი დაავადებები, რომლებიც დიდ ზიანს აყენებენ მცენარეს. ჩვეულებრივი, ანუ მშობელი ჯიშებისაგან განსხვავებით, მყნობა ხელს უწყობს დამყნობილი მცენარის ზრდისა და ზომების განვითარების ტემპის აჩქარებას, საკვების ოპტიმალურ მიღებას, სიცოცხლის უნარიანობისა და პროდუქტიულობის ამაღლებას. ვეგეტაციურ, ანუ უსქესო გამრავლებისას მყნობას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მყნობა გულისხმობს ერთი მცენარის ქსოვილის გარკვეული ნაწილის, კვირტის, კალმის ან ტოტის, მეორე მცენარეზე გადანერგვას. მცენარის იმ ნაწილს, რომელსაც მეორე მცენარეზე განათავსებენ, სანამყენე ეწოდება, ხოლო რომელზეც მყნობას აწარმოებენ, იქნება ეს მხოლოდ ფესვი თუ მთელი მცენარე, საძირე. მცენარის კალმით მყნობა ერთ-ერთი გავრცელებული ხერხია. კალმით მყნობისას საძირე დაახლოებით 60 გრადუსის დახრილობით გადაიჭრება, ზემოდან ქვემოთ. ამ დროს დაახლოებით ღეროს ნახევარი უნდა გადაიჭრას. შემდგომ სანამყენეზე, ოღონდ ამჯერად ქვემოდან ზემოთ, ხორციელდება ასევე დაახლოებით 60 გრადუსის დახრილობის გადაჭრა. ამ გადაჭრის დროსაც სანამყენეს დაახლოებით ღეროს ნახევარი უნდა გადაიჭრას. სანამყენე და საძირე ნაწილების განცალკევება მომზადება ერთმანეთის პარალელურ რეჟიმში უნდა განხორციელდეს. ამ პროცესების ჩატარებისას მთავარი პირობაა ინსტრუმენტი, რომლითაც ხორციელდება ოპერაცია. უნდა იყოს უჟანგავი და ბასრი, ხოლო გარემო სტერილური. ამასთანავე უზრუნველყოფილი უნდა იყოს ოპტიმალური ტემპერატურა და ტენიანობა. მყნობისას ჭრილობა სანამყენესა და საძირეზე მცირე ზომისაა. ბოლოს კი ხდება საძირისა და სანამყენეს ერთმანეთზე შეერთება ენაკებით და მათი დაფიქსირება სპეციალური სარჭით. მყნობის დასრულებისთანავე ხორციელდება ჩითილის ხელოვნური დანამის პროცესი, რის შემდეგაც აუცილებელია ჩითილების საკვები ელემენტებით მდიდარი ხსნარით დატენიანება. ის მცენარისათვის სასარგებლო მიკრო და მაკრო ელემენტებითაა გაჯერებული და უზრუნველყოფს მცენარის ზრდა განვითარებას. ნამყენი ჩითილები დახურულ და ბნელ სივრცეში უნდა განთავსდნენ. დახურული სივრცე ხელს უწყობს ტენიანობის შენარჩუნებას, ხოლო სიბნელე იცავს სანამყენე და საძირე მცენარეებს გამოშრობისაგან და ვეგეტატიური ნაწილების სწრაფი ზრდისაგან, რაც ხელს უწყობს დამყნობილი მცენარეების სწრაფ რეაბილიტაციას. მყნობის მიზანია ამაღლდეს მცენარის გამძლეობა მავნებელ დაავადებებისადმი. შენარჩუნდეს მცენარის ძვირფასი ჯიში. მცენარე სწრაფად გამრავლდეს. მოხდეს მცენარის გადატანა ერთი რაიონიდან მეორეში. ბოსტნეული კულტურების მყნობის კიდევ ერთი მეთოდია დაახლოება. როცა საძირეს მთავარ ღეროში კეთდება ჩაღრმავება, ხოლო კალმისებურად მოჭრილი სანამყენე კი ამ ჩაღრმავებაში თავსდება. შემდგომ ის აუცილებლად ინამება. დანამის შემდეგ დამყნობილი ჩითილები სპეციალურ დახურულ გარემოში თავსდებიან, სადაც საინკუბაციო პერიოდის განმავლობაში მკაცრად კონტროლდება ტენიანობა, სინათლე, ტემპერატურა და აერაცია. სათბურებში ტემპერატურა უნდა მერყეობდეს +16-დან +25 გრადუსამდე. ღამით კი არ უნდა ეცემოდეს 5-8 გრადუსის ქვემოთ. შედარებით მაღალი ტემპერატურა იწვევს საძირე და სანამყენეს ერთმანეთთან ვერ შეგუების პროცესს. დაბალი ტემპერატურა ანელებს მცენარეთა ზრდას და შესაბამისად ნამყენის შეხორცების პროცესს შეუძლებელს ხდის. აქედან გამომდინარე სათბურის მიკროკლიმატის მართვა, ანუ ტემპერატურისა და სინათლის რეგულირება ხდება სათბურის გარე და შიდა ფარდების გამოყენებით და ასევე სპეციალური ნათურებისა და გათბობის სისტემის მეშვეობით. მყნობის შემდგომ ხდება ჩითილების გადარგვა. კიტრის შემთხვევაში 24-25 დღის ჩითილებს უნდა ქონდეთ 3-დან 5 ფოთლამდე და ისინი რიგებად ირგვებიან. ერთ კვალში რიგებს შორის ოპტიმალური მანძილი შეადგენს 30-35 სანტიმეტრს, ხოლო ზოლებს შორის მანძილი 60-დან 80 სანტიმეტრამდე. პომიდურის შემთხვევაში ჩითილების გადარგვა ხდება კულებში ან ბაზოებზე.
რიგებს შორის 50-60 სანტიმეტრის ინტერვალით. მცენარეებს შორის კი 20-35 სანტიმეტრის დაშორებით. მაღალმოზარდი მთავარი ღეროს მქონე ჯიშებსა და ჰიბრიდებს სჭირდებათ შედარებით დიდი კვების არე. 3-4 მცენარე 1 კვადრატულ მეტრზე. თითოეულ სანერგე ორმოში შეტანილი უნდა იქნას ორგანული ან მინერალური სასუქი. გადარგვის შემდგომ ხდება მცენარეების მორწვა და მათ ირგვლივ არსებული ნიადაგის დატენიანება. ნამყენი ჩითილების წარმოებას ახასიათებს მრავალი უპირატესობა, რომელთაგან აღსანიშნავია მაღალმოსავლიანობა, არახელსაყრელი კლიმატური პირობებისადმი მდგრადობა, ნაკლები დანახარჯები პესტიციდებზე და შესაბამისად ეკოლოგიური თვალსაზრისით უფრო სუფთა პროდუქციის მიღების პერსპექტივა. ტრანსპორტირების შემთხვევაში პროდუქტი არ კარგავს სასაქონლო თვისებებს. გემოთი და სარგებლიანობით კი აღემატება ტრადიციულად მოყვანილ მოსავალს.